დღეს მსოფლიო ჰეპატიტთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს ქართველი სპეციალისტები სასტუმრო ჰოლიდეი ინში შეეკრებინენ, სადაც ამ დაავადების მკურნალობის თანამედროვე მეთოდებზე ესაუბრეს. საქართველოში C ჰეპატიტით 200,000 ადამიანია ინფიცირებული. გაზრდილი მაჩვენებლის გამო კი სპეციალისტები ფიქრობენ, რომ ქვეყანაში მკურნალობის უფრო ეფექტური მეთოდები უნდა დამკვიდრდეს. ჰეპატიტის წინააღმდეგ ბრძოლის დღესთან დაკავშირებულ შეხვედრას ჯანდაცვის მინისტრიც ესწრებოდა. იყო შემთხვევები ძველად, როდესაც სამედიცინო მანიპულაციების დროს გადაეცემოდა ეს ინფექცია. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული სტრატეგია, რაც პირველ რიგში პრევენტიულ ღონისძიებებს გულისხმობს. ეს არის უსაფრთხო სისხლის პრობლემა, ეს არის პროგრამა, ეს არის ჩანაცვლებითი თერაპია, ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა. ყოველწლიურად რეგისტრირდება 2000-მდე შემთხვევა C ჰეპატიტის. ზოგად პოპულაციაში გავრცელების კუთხით დაგეგმილია მომავალი კვლევები, მაგრამ ისევ და ისევ აქცენტი კეთდება რისკჯგუფის მქონე ადამიანებზე, ეს ეხება ისევ და ისევ ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლებს. ძველად სამკურნალო გენოტიპით ავადმყოფობისთვის ითვლება, რომ ეს არსებული მკურნალობა ძალიან კარგია და პრობლემა მოგვარებულია, მაგრამ რთულად სამკურნალო გენოტიპის მქონე პაციენტებისთვის, როგორცაც მიეკუთვნება C ჰეპატიტის ვირუსის პირველი გენოტიპით ინფიცირებული ადამიანები, აი ამ კუთხით მუშაობენ, რომ როგორმე აი აქ გაზარდონ ეფექტურობა მკურნალობის.